როგორც ვიცით, 18 ივლისს გამოცხადდება სასკუმის სასამართლოს გადაწყვეტილება რუსთავი 2-თან დაკავშირებით. იმ შემთხვევაში, თუ რუსთავი 2-ის მფლობელები შეიცვლება სასამართლოს გადაწყვეტილებით, თქვენ სერიოზული ცოლის დაკარგვა მიყიდით თუ არა ამ ტელეკომპანიაში? დავფიქრები და მივიღებ გადაწყვეტილება. ჯერ დავალოთ 18 ჯეაფერი ამოხდა, ახლა წინასწარ ავისაუბრეთ. ახლა 18-ში რა მოხდება და იმის მიხედვით მივიღებ გადაწყვეტილებას, რომელიც უკეთესი იქნება ჩვენ მაყურებლისთვის, ჩვენთვის და მეახლოებისთვის. რამდენიმე პარამეტრი. თავარი რა უნდა ჩვენი აზრი იქნება, ჩვენ ვერ ვითანამშრომლებთ, ჩვენ ვერ ვითანამშრომლებთ ვებსაიტს. ჩვენ ვერ ვითანამშრომლებთ ისეთ ადამიანებთან, რომელსაც არ გვაქვს რაღაცა თანხმობის მინიმუმი მაინც. აი ეს არის თავი. შეხედოთ რა იმედია თქვენ. მისი პოლიტიკური პასი აუცილებლად იქნება გადახდილი ძალიან